დავბრუნდით პირდაპირ ეთერში სტუმართან ერთად. მე წარმოგიდგენთ სიამოვნებით ჩვენ გადაცემის სტუმარს. ნარიყალ წმინდა ნიკოლოზის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი გიორგი თევდორაშვილი დღეს ჩვენ გესაუბრება და განიხილავს მრწამსის მესამე წევრს. დაგვლოცეთ მამაო. ხო, დაგვლოცეთ. ყველას მიულოცავ მაცხოვრის წყინვალე შობას. Мама, თქვენს ნებართვით მე ამოვიკითხავ, წამსის მესამე წევრში თუ რა არის გახილული, რომელი ჩვენთვის, კაცთათვის და ჩვენი საცხონებისათვის გარდამოხდა ზეცით და ხორცნის შეისხა სულისაგან წმიდისა და მარიამისაგან ქალწულისაგან განკაცდა. ეს რომ განმარტოთ. ვინც ყურადღებით გვისმენ და გასულ გადაცემაში, მინდა ყველა შევახსენო, რომ მეორე წევრმა წამსის გვაუწყა, რომ მაცხოვარი შობილია და არაქმნილი. Რომ იგი საუკუნეთა უწინარეს იშვა ნათელი ნათლისაგან ღმერთი ჭეშმარიტი. ანუ აქედან გამომდინარე ჩვენ შეგვიძლია დავასკვნათ, რომ ორი შობა არსებობს, ერთი საუკუნეთა უწინარეს, ანუ ჩვენს გონებისის მიუწდომელი უხილავად, როცა მამა იშვება ძისგან და ხილული შობა უკვე ხორციელი, უკვე დროში, პირველ საუკუნეში, აი ამის შესახებ გვაუწყებს უბრალოდ მესამე წევრი მწამსის, რომელიც ჩვენთვის კაცთათვის. ანუ გასაგებია, გარკვევით წერია, რომ მაცხოვრის შობა მოხდა ჩვენისა ცხონებისათვის და მას ეწოდება რომელი, ანუ ის სახელი, რომელიც უწოდა, მოსეს იცნობს ძველი აღთქმა, მამა ღმერთს, ასე ვთქვათ, აი მე ვარ, რომელი ვარ, მოსე ეუბნება უფალს, რომ ვისი სახელით გამოიყვანო ებრაელი ერი და უფალი ეუბნება, მე ვარ, რომელი ვარ. ანუ ერთ-ერთი სახელი უფლის მყოფობის არსობის, აქაც ეს სახელია ნახსენები, ანუ იგივე ღმერთია ბუნებით იესო ქრისტეს, როგორც მამა ღმერთი, რომელი ჩვენთვის კაცთათვის, ანუ ამ ყველა სიტყვას თავისი დატვირთვა აქვს და თავისი ნიშნობა აქვს. მთავარი მიზანი, მთავარი შინაარსი მაცხოვრის ქვეყანაზე მოსვლის იყო ჩვენი ცხონება, ჩვენი გადარჩენა. ისაც ერთხელ მაინც წაუკითხია ძველი აღთქმა, დამერწმუნება, რომ მთელი ძველი აღთქმა მეტყველებს მაცხოვრის განკაცებაზე და მის შობაზე, ანუ მესიანიზმზე. ჯერ კიდევ სამოთხეში, როცა დაეცა ადამი და ევა მასთან ერთად, ღმერთმა აღუთქვა მათ მესია. და შემდეგი სიტყვებით, როცა დაწყეულა მან ევა და უთხრა, რომ შენ სიმწრით აშობდე შვილს და უთხრა გველს, რომ დედაკაცის თესლი შენ თავს გაგიჭყლეტავ, შენ მას ქუს უგესლავდე. ანუ ეს იყო უკვე დედაკაცის თესზეა ლაპარაკი, მოგესწრებდა და არა მამაკაცის. ანუ იქავე იყო ქადაგება, სწავლება, რომ ქალწული ღვთისმშობელი შობდა მესიას. ეს სწავლება არის ეკლესიური და აი უყურეთ, ადამი და ევა მაშინვე ელოდებიან მესიის დაბადებას და ადამს გონია, რომ მისი პირველი შვილი იქნება მესია. რომ დაიბადა კაინი, მას დაარქვა კაინი, რაც ნიშნავს კაცი მოგვეცა ღვთისა მიერ. და როცა მიხვდნენ ადამი და ევა, რომ ეს არ იყო მესია და დაიბადა აბელი, მას დაერქვა კაცი მობერვა, ანუ აჩრდილი რაღაც გარკვეული, ანუ იმედის გასრულება, რომ ეს არ არის მესია. აი აქედან გამომდინარე ყველა, ესე თქვა, ვინც კი დაიბადება ისრაელში, ყველას გარკვეული სიმბოლური დატვირთვა შეიძლება ჰქონოდა, რომ ყველა შეიძლება და ყოფილიყო მესია. ძველმა აღთქმა ქალწულება არ იცის, ანუ არ შეიძლებოდა ვინმე დარჩენილიყო ქალწული, იმიტომ რომ ნებისმიერი ქალწულიდან შეიძლება დაბადებულიყო მესია და თელი ძველი აღთქმა ელოდება მესიას. და აქედან გამომდინარე ბუნებრივია, ეს უკეთური ძალებიც, ანუ ვეშმაკიც ელოდება, მან იცის, რომ უნდა დაიბადოს მესია და იგი ჩასაფრებული იყო ყველა ქალწულთან. მაცხოვრის განკაცების შესახებ და ღვთისმშობლის ქალწულების შესახებ ჯერ კიდევ პირველ საუკუნეში და მეორე საუკუნეში გვასწავლიან მამები. კერძოდ ეგნატე ანტიოქიელი, ძალიან საინტერესო შვიდი ეპისტოლე არსებობს მისი და დაინტერესებულ მაყურებლეს ვთხოვ წაიკითხონ, ეს არის 1098 წლის კალენდარში თანამედროვე ქართულად, და კლიმენტი რომაელის ორი ეპისტოლე რომაელთა მიმართ. აი აქ არის ძალიან მკვეთრად გადმოცემული სწავლება მაცხოვრის შობაზე და მარიამის ქალწულებაზე. და ჯერ კიდევ ძველ აღთქმაში, როგორც გითხარით, თითქმის ყველა წინასწარმეტყველება ღაღადებს, რომ ქალწულმა უნდა შვას. და ყველაზე მკვეთრად მოგეხსენებათ ესაია წინასწარმეტყველი ბრძანას, რომ ჰა, ქალწული მიუდგეს და შვას ძე და უწოდიან მას სახელი ემანუელი, რომლის თარგმანებაც ნიშნავს ჩვენთან არს ღმერთი. რატომ ქალწულისაგან და არა ჩვეულებრივი ქალისაგან? მოგეხსენებათ, რომ ჩვეულებრივი ქალისგან, ჩვეულებრივი ბუნებრივი გზით დაბადებული ადამიანი არის ცოდვილი, იგი გენეტიკური მატარებელია ცოდვის. და თუ მაცხოვარი დაიბადებოდა ჩვეულებრივი გზით, ჩვეულებრივი ბუნებრივი ურთიერთობით მამაკაცის დედაკაცის, მოგეხსენებათ, მას ექნებოდა ცოდვა და ცოდვილი ადამიანი ვერ გამოიხსნება ცოდვილებს, ხო? აი ამიტომაც ბრძანებს ათანასე ალექსანდრიელი, რომ ღმერთმა ღმერთი ღვთივშვენიერად შვა. ნახეთ, რაც წმინდანის ეტყვებია, ღვთივშვენიერი შობა ნიშნავს უბრალოდ აი ესეთი უვნებო შობას მამაკაცის გარეშე სულიწმინდით, იმიტომ რომ ეს აღნიშნავს ქალწულისაგან მარიამისა განკაცნა.
ძალიან საინტერესოა და ყველამ უნდა ვიცოდეთ, რომ ეს არის ერთადერთი და განუმეორებელი შობა, მსგავსი შობა სოფლიო მარიცის, კაცობრიობა მარიცის. თუმცა იყო ძალიან ბევრი ღვთაებრივი პიროვნება, ნუ ლეგენდებია უფრო დაბადებული მამაკაცის გარეშე, მაგრამ ისინი იყვნენ ღვთაებრივი პიროვნებები, უბრალოდ ზე ადამიანები, მაგრამ ქრისტე არის ღმერთ კაცი. ამაზე მინდა რომ ხაზე გავუსვა ყველამ, რომ ღვთისმშობელი არის მარიამი და არა კაცისმშობელი. და ეროდიდან უწოდა ეკლესიამ მარიამს ღვთისმშობელი. საინტერესო კითხვაა, როგორც ტერმინი წმინდა სამება, ასევე ღვთისმშობელი ბიბლიაში არ წერია. და ძალიან ბევრი რელიგიის, ასე ვთქვათ, სრულ რელიგიის მიმდევარი, სექტანტი გვასწავლიან ჩვენ, ასე ვთქვათ, გვაძლევენ შენიშნას, რომ რატომ უწოდეთ ღვთისმშობელს ღვთისმშობელს, როცა აი ნესტორის მწვალებლობა იყო, რომ ეს ამბობდა, რომ დაიბადა ჩვეულებრივი ადამიანი და შემდგომში განიხთვანო ღვთისმშობელი კი არ იყო მარიამი, არამედ კაცისმშობელი, რომელიც მერე გახდაო ქრისტე. და ჯერ კიდევ მსოფლიო საეკლესიო კრებაზე მე-15 საუკუნეში დადგინდა, რომ ვინც არ აღიარებს ხორციელად მოსულ იესო ქრისტეს, რომ იგი იშვა ქალწული მარიამისაგან, შეჩენებულ იყოს. ეს ყველამ უნდა იცოდეს, რომ ეს არ არის კერძო აზრი რომელიმე წმინდა მამის, ეს არის სოფლიო საეკლესიო კრების დადგენილება, თუ არ მეშლება მე-15 საუკუნეში, რომ ის დადგენილია ოფიციალურად. და მინდა რომ მათ ვინცაც ეჭვიეპარება კიდევ, რომ სიტყვა ღვთისმშობელი პირდაპირ არ წერია ბიბლიაში, მაგრამ აი ლუკას სახარებაში, როცა მარიამი მიდის ელისაბედთან, ელისაბედი რას ამბობს? აი დედა უფლისა მოვიდა ჩემთან. დედა უფლისა გამოდის თუ არა ღვთისმშობელი? ხო, რა თქმა უნდა გამოდის, მაგრამ სიტყვა სიტყვით ღვთისმშობელი არ წერია, მაგრამ დედა უფლისა მოვიდა ჩემთან. სიხარულით აღნიშნავს ამას და ეს მას სულიწმინდამ ბუნებრივია უკარნახა. იმიტომ არის აღნიშნული, რომ მასხოვრის განკაცება ხდება სულითა წმინდითა. ანუ წმინდა სამება მოქმედებს ყოველთვის. მე აღვნიშნე, რომ სამყაროს იქმნება წმინდა სამების ერთობლივი მოქმედებით, მამა ძეში სულიწმიდით იქმს და ასევე განკაცებაც სულიწმიდის, ესე ვთქვათ, ჩარევით არის, როცა მთავარანგელოზი გაბრიელი ახარებს მარიამ ღვთისმშობელს, ეს ხარების წესდაული მოგესალებად, ზუსტად განკაცების მოვლენას ასახავს. და ძალიან საინტერესოა, რომ რამხელა რანგში აყვანილი ადამიანის თავისუფალი ნება, რომ აჰა მხევალი უფლისა, თუ ღვთისმშობელი მარიამი არ იტყვის, რომ აჰა მხევალი, ანუ მე მზათავარ, რომ ვიტვირთო ეს დიდი, ესე ვთქვა, ტვირთი და ეს დიდი წყალობა, მაშინ განკაცება არ მოხდებოდა მარიამში. მოხდებოდა, მაინც მოხდებოდა სხვა ქალწულში, მაგრამ მარიამში არ მოხდებოდა. ანუ ადამიანის თანხმობაც არის საჭირო, რომ ადამიანის გამოხსნა მოხდეს ღმერთის მიერ, განკაცება. ძალიან საინტერესოა, ეს არ ხდება ქვეცნობიერად, ადამიანმა თითქოს არ იცის და რაღაცა დაფარულად ხდება. არა, ყველაფერი არის გააზრებული, კაცობრიობა მომზადებულია, ელოდება არა მარტო ებრაელი. ხალიდანვე იყო ეს, ესე რა თქმა უნდა, რომ მთელი მსოფლიო, იმიტომ მოდიან მოგვები, რომ მოგვები წარმართები არიან, მაგრამ მათ იხილეს ვარსკვლავი. ანუ მათ დანიელ წინასწარმეტყველისგან იცოდნენ ჯერ კიდევ, რომ ვარსკვლავი უნდა გამოჩდეს და მესია უნდა იშვას. ასე რომ ყველა ელოდება მაცხოვარს და ყველა მიცის, რომ უნდა მოხდეს. ჯერ კიდევ ანტიკურ ხანაში წარმოვიდგინეთ, ფილოსოფოსები პლატონი, სოკრატე ამბობდნენ, რომ უნდა დაიბადოს მასწავლებელი, რომელიც გამოიხსნის კაცობრიობას, ზე მასწავლებელი ისეთი, რომელიც არ ყოფილა აქამდე დაბადებული, იმიტომ რომ ჭირდება ქვეყანას გამოხსნელი, ჭირდება გადარჩენა და ეს არ შეიძლება ჩვეულებრივი ადამიანისგან მოხდეს. და ამიტომაც აღესრულა ქალწული მარიამისაგან პირველ საუკუნეში და დღემდე ჩვენ ამ დღესასწაულს, აი ამ ზე ადამიანურ სწავლებას, ადამიანის გონება რა თქმა უნდა ვერ დაიტევს ამას, როგორ შეიძლება რომ ქალწულმან მუცლად იყოს და შვეს ღმერთი. ამიტომაც დღეს არის ამაზე საუბარი და არა ერთი, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ყურებში იცობენ თითებს, რომ ეს რას უგუნდურობას ამბობთ თქვენ. და დღესაც ძალიან ბევრი ცულმორწმუნე, ვთქვათ, შეურაცხყოფას აყენებს აი ამ სწავლებას, არიღებენ ისინი მას და ისინი რჩებიან ისე მწვალებლობაში. და ისინი არიან მონოფიზიტები და ნესტორის მიმდევრები, დღესაც არიან სამწუხაროდ. იგივე იეღოვას მოწმეები მაგალითად, ისინი არ აღიარებენ ღვთისმშობელს ღვთისმშობლად, არ აღიარებენ წმინდა სამებას, არ აღიარებენ იესო ქრისტეს ღვთაებრიობას და ასე შემდეგ. და თუ ჩვენ ვართ მართლმადიდებლები, ყველა ეს სწავლება უნდა დავიცვათ და არ მარტო დავიცვათ, უნდა ვიქადაგოთ ერში, რომ ვინც არ იცის, ვასწავლოთ, რომ ღვთისმშობელი მარიამი არის ქალწული, რომელმაც შვა ჩვენთვის და ჩვენი საცხოვრებისათვის განკაცებული ღმერთი. რა თქმა უნდა, ადამიანის გონება, როგორც გითხარით ზეგან, ამას ვერ დაიტევს, მაგრამ ჩვენაც რწმენით უნდა მივიღოთ. ეს არის რწმენის პროდუქტი. რწმენამ უნდა, ასე ვთქვათ, ჩვენ ეს ყველაფერი გადმოგცეს და გვასწავლოს. და თუ ადამიანი ამას ვერ გაიგებს, უნდა მივიდეს მოძღვართან და მოძღვარი მას შესაბამისად განუმარტავს
Radogmatia ეს განკაცება, რა საჭიროა მაცხოვრის განკაცება და რატომ არის აუცილებელი ჩვენი ცხოვრებისათვის განკაცება, იმიტომ რომ თუ ძველახთქმაში ქრისტეს შობამდე მარიამის გარეშე ერთი ადამიანი მაინც ცხონდებოდა და ანუ შესაძლებელი იყო მათი ფასუფეველში დამკვიდრება, მაშინ არც ქალწულება იქნებოდა საჭირო მარიამის და არც განკაცება ქრისტეს. მაგრამ ზოგადად ყველაფერი იმიტომ არის, რომ ვერ ცხონდა ადამიანი ჯულით, ვერც ხონდა პირადი ცხოვრების წესით, ვერც ხონდა თავისი მოღვაწეობით და ამიტომ გახდა საჭირო, რომ განკაცებულიყო ღმერთი და დაუკვირდეთ კარგად, არა რომელიმე ქერუბიმი ან სერაბიმი ან თავარანგელოზი ან ანგელოზი ან რომელიმე ზე ადამიანი, არამედ ღმერთი შეწუხდა ჩვენთვის ზუსტად და ღმერთი მოდის ქვეყანაზე და ამიტომაც ბრკოლდება ადამიანის გონება და ვერ იგებს, რომ რა საჭირო იყო ღმერთი შეწუხება, ხომ შეიძლებოდა თქვა რომელიმე ისტორიული გმირი გამოჩენილიყო როგორც დავით აღმაშენებელი იყო საქართველოში ან თამარი და თქვათ რომელი პიროვნებას აიღო თავის თავზე მსოფლიო ცოდები. ეს წარმოუდგენელია რამე თუ უჯრულოებას აშენა მიუდგა და ცოტა შინაშვა დედამანჩემ. არ ყველა ადამიანი იბადება როგორც დავით მსოფლიო ბრძანებს ცოდებში და მათ ეს არ შეეძლოთ. აი ამიტომაც შეწუხდა ღმერთი და მოვიდა ჩვენისაც ცხონებისათვის ქალწულისაგან მარიამის. მადლობას მოგახსენებთ მამა მობრძანებისთვის და საინტერესო საუბრისთვის, განმარტებისთვის. თქვენკი შეგახსენებთ, რომ სტუდიის სტუმარი გახლდათ ნარიყალ წმინდა ნიკოლოზის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი გიორგი თევდორაშვილი.